არაფერ სიახლე ახალი გარემოებები არ არის. აქ გაუთქმელობის როგორც წესია ამ შემთხვევაში. სხვა არაფერი ახალი არ არის. იყო თუ არა შეკითხვები იმასთან დაკავშირებით, რომ გარიგებულ მატჩებზე ამ სხვა საქმესთან დაკავშირებით დავადასტური კიდე ერთხელ, რომ ეს არის აბსოლუტურად ოგონილი რაღაც თემა, ის გარიგებული მატჩები, არაფერი აბსოლუტურად გამოძიების ინტერესები და გამომდინარე არაფრის მეტის კი უფლება არ აქვს. დაიჭიხა ის